Ժորնալիստ Նանա Փաժავას ցինაღდერ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა საქმე 157-ე სხვისი ნივთის დაზიანების მუხლით აღძრული და ჯარიმას გამოსასწორებელ სამუშაოებს ან 1-დან 3 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Փაჟავა პოლიციაში წუხალ დაკითხეს მის ძინააღდერ სარჩელი სამართლოს მედია ორგანიზაციამ შეიტანა. ინციდენტი გუშინ ზუგდიდის რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან მოხდა მაშინ როდესაც მაესტრო ჟურნალისტი პაციენტის ნათესავთან ინტერვიუს იწერდა. Მასთან სამართლოს მედია ორგანიზაციის წარმომადგენლები მივიდნენ და კამერით ჟურნალისტის გადაღება დაიწყეს. Փაჟავა მათრადაღების შეწყვეტას თხოვა, თუმცა მედია ჯგუფს ხმედება არ შეუწყვეტია, რა დროსაც მწყობრიდან გამოსულმა ჟურნალისტმა კამერას მიკროფონი დაარტყა. Მედია ჯგუფის ჟურნალისტები რამდენიმე კვირა არაც გამოჩნდნენ, მათ რადიოში კამერებით აღჭურვილი 10 ჯგუფი ყავთ. ისინი ინფოცხრის მეცხრე არხის და მაესტრო ჟურნალისტებს დაზდევენ და მათ პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამენ. ხელში ეჭირა სამოყვარულო ვიდეოკამერა, არ ქონდა მას არანაირი სამკერდე ნიშანი, რომელიც დაადასტურებდა მისი მედია ორგანიზაციის წარმომავლობას. მას არ ქონდა თან მიკროფონი, მას არ ახლდა ჟურნალისტი, ამიტომაც მე გითხარით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მე ჩავთვალე, რომ ის იყო პოლიციის კუდის ან სოდის თანამშრომელი, რომელიც იღებდა ჩემი მუშაობის პროცესს შემდეგ იმისათვის, რომ შემდეგ რაღაცა გაურკვეველი მიზნებისთვის გამოეყენებინა. დაზრულია სისხლის სამართლის საქმე 157 მუხლის პირველი ნაწილით. იგი მოიცავს ნივთის განზრახ დაზიანებასთან განადგურებას. სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად შესაძლებელია ჯარიმა, გამასწორებელი სამუშაო და პატიმრობაც კი 1-დან 3 წლამდე. ეს არის პროვოკაცია ხელისუფლების მიერ დაგეგმილი ნანა ფაჟავას წინააღმდეგ. მე მინდა ერთი რამ გავიხსენო. 2009 წლის 31 დეკემბერს ნანა ფაჟავა ჩემს მეგობრებთან ერთად უკვე იჯდა აქ იზოლატორში, როდესაც მას პრეზიდენტის დაცვამ დაუზიანა კამერა.